ეხა ჩემი ირა ხა დიდი ხანია მრავალი წელია ვიცნობ ირაკლის და პიროვნულად პატივისცემ, მაგრამ ჩემი ამ პატივისცემის მიუხედავად ირაკლი არის წარმოდგენილი ისეთი ჯგუფისგან, რომელიც შეჩეულია წართვევა, ჩამორთვევა, წაგლეჯვას, რა ვიცი, ციხეში წამებას, დაპატიმრებას, დაჭერას, ფრჩხილების დაძრობას, ცოლების და ქალიშვილების ფოტოების, ნახევრაჩიშველი ფოტოების მიტანას პატიმრებისათვის და ასე შემდეგ რა. ასე რომ, რა ვიცი, მე ძალადობრივი ჩემ თანამემამულეების მიმართ, რაც არ უნდა დამნაშავე იყოს, მე ძალადობრივი საქმიანობის და მოქმედების წინააღმდეგი ვარ, ბუნებით ვარ ესეთი და იმ ჯგუფთან მივედი, რომელიც ბუნებით ესეთი ადამიანები არიან. ის ხალხი თვლის, რომ ჩვენი მტერი არის შიმშილობა, ტერიტორიული დაკარგული ტერიტორიები, ჩვენი მტერი არის ბავშვები, ბატონო, ჩვენი მტერი არის გაუნათლებელი ბავშვები. ბატონო, თქვენ როგორ თვლით ეს გუნდი რას თვლის, გავიგეთ თქვენ როგორ. ხო, აბა, რახან მივედი, ერთი შეხედულება და ერთი წარმოდგენა მაქვს. ასევე რა თქმა უნდა უერთდები ირაკლის იმ ნაწილში, რომ გოგიჩაიშვილის ნაწილში ძალიან წუხვარ, რომ არ არის გოგიჩაიშვილი ჩვენთან ერთად. აქაც მე ვთვლი და ესეც ალბათ ჩემი პიროვნული თვისება არის, რომ ჯობია კონკურენტებთან, ოპონენტებთან ვისაუბროთ და ძლიერმა გაიმარჯოს და ამორჩევა ხმა ძლიერს მისცეს და არა ისე, როგორც ნაციონალურმა მოძრაობამ თავისი სისუსტე კიდევ ერთხელ გამოაჩინა და პროკურატურაში დარბის საჩივრებით და დანოსებით იმის თაობაზე, რომ პატრიოტთა ალიანსი მოიხსნას არჩევნებიდან. თუ გეშინიათ ბატონებო და ქალბატონებო, უსაფუძლოა ეს პოლიტიკური ძალის, ეს შეხედულება უსაფუძლოა ბატონო, პოლიტიკური ძალის, კაცო, ამ პოლიტიკური ძალის თუ გეშინიათ, მაშინ აცნობეთ საზოგადოებას, მოქალაქეებს, აღმოჩენოს, რომ ჩვენ გვეშინიათ, ამიტომ გვინდა რომ მოხსნათ. აი ჩვენ მე როგორ ვიზავდი, იცით? თუნდაც მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა მართლა დღემდე პრობლემაა და ეს პრობლემა არის აი ამ ხელისუფლების შეცდომა და დანაშაული, მიუხედავად ამისა, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერების ნაწილი დამნაშავეები არიან, მაინც მინდა რომ იყვნენ. მინდა რომ იყვნენ. ეხლა ჩემთან პირდაპირი გაგებით ნაციონალური მოძრაობის წარმოდგენილი არ არის, მათი წარდგენილია კონკურენტი, მაგრამ აი მინდა რომ სხვა ოლქებში აი პირწმინდად დავამაცხოთ ნაციონალური მოძრაობის წევრები, მათი ლიდერები. ანუ თქვენი კონკურენტად, თქვენ კონკურენტად ბატონო კახა მიგაჩნიათ ირაკლი ოქროაშვილი, რომელიც არის გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი. დამთავრებულია. თქვენ კონკურენტად თქვენ ირაკლი ოქროაშვილი მიგაჩნიათ. გაერთიანებულ ოპოზიციაში ვიძახით, მაგრამ გულისხმობთ სააკაშვილს, ხო? როგორც ვიძახთ პარტიას და გულისხმობთ ლენინს. აი იგივე მდგომარეობა არის. გაერთიანებულ ოპოზიციაში მე ვერ გავიგე, რომელს გულისხმობთ, აბა რო ჩამოთვალოთ თვითონ ალბათ სახელებით. მე 30 წელია პოლიტიკაში ვარ და გულწრფელად გეუბნებით ბევრი პარტიის და მათი პარტიის სახელი არ ვიცი, ვინც გაწევრიანებულია და მათი ლიდერების სახელი არ ვიცი, ვინც გაწევრიანებულია. ანუ მათი მთავარი მატარებელი აი ამ პარტიების არის ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი. ამიტომ პირველ რიგში შენ თუ მათთან მიდიხარ, თუ მათ გვერდით გეხარ, არის ის? მე შემიძლია სხვა პარტიებზე ვიყავ. თქვენ კონკურენტად დავით სერგეენკო ხელისუფლების წარმომადგენელი არ მიგაჩნიათ კონკურენტად და ირაკლი ოქროაშვილს უნდა მივცე ასევე საშუალება, რომ გიპასუხოთ, იმიტომ რომ საკმაოდ მწვავე ბრალდებები გაისმა მისი მისამართით. რა თქმა უნდა, ნაციონალ არა, მე კარგად მინდა გამიგოთ, რომ აი ნაციონალური დაუსჯელი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ამ ხელისუფლების დანაშაულის ბრალია. განაშეცდომის, დანაშაულებრივი ქმედების ბრალია. სისხლის სამართლის კოდექსში არის დეფინიცია, არის დანაშაულებრივი ქმედება და დანაშაულებრივი უმოქმედობა. აი დანაშაულებრივი უმოქმედობის ბრალია ამ ხელისუფლების, რომ ნაციონალური